Terpiruze vabzelb tragak tsafirmo, soret amis dasadgena daizra mtsxetisken kulinariuli snobis moqorebit gamorcheuli chveni tanagundeli vagaji khidasheli. Ra kerdzi aghmochnda mis samizneshi ertad gavigot akhva terpiruze. Salmebit, დღეს 4 შაბათია და როგორც იცით, აქვს ესეთი რუბრიკა რაგაც საფირმო. ამჯერად ჩვენ გეზი ავიღეთ ცხეთისკენ, სადაც ველოდება რესტორანი ტატინი. დაიხო ფეხბურთო! დააფიქრდა დეფალი შენ დაფხარ. Ovedit ukve, chemoqrelav ra dgeshi khan. Shenak damedodi shavsham da gabuva. Ai tatini. Ai kalbaton Nino, smobzandit. Kalamaziat kentan. Mas pizlobs kalbaton Nino, mogesalmebit. Da dapirebuli safirmo kerdzi. Es ari tsuniani, romosats aks khinklis forma da amito davarkvit khinklis supi, magram khinkaltan zalyan bevri saertots ara aks, imito ro shignit ar aris khortsi. Tsomshi aris tsuniani. Vin moifikra tkveni mofikrebuli. Es moifikra chenma shepmzareoma Nana Tatarashuma da shinaurulat vetekhit Nanas khinkals. ჩვენ დავიმსახურეთ ძალიან დიდი კრიტიკა, როდესაც დავიწყეთ ამის კეთება, იმიტომ რომ ამბობდნენ, რომ როდესაც არის ტრადიციული, არ უნდა იყოს განსხვავებული. ცომი უნდა მოზილოთ რაც შეიძლება, მაგარი, იმიტომ რომ ეს იქნება დიდი ხინკალი და დიდი ხინკლის მთლიანი შენარჩუნება. და ამაში ეს არის ამაში ხინკალშივი არის შეკვეთ სუპი. იცი რომ ეს იყო საცხოვრებელი სახლი, ხო? ჩვენ რომ შევიძინეთ ეს სახლი, არც ქონია არანაირი ბიზნეს იდეა. ხო და ეს იდეა საიდან წამოვიდა? იდეა წამოვიდა იქიდან, რომ ვერსად ვერ დავლიყავა. რასაც მე მივეყუდე, ეს არის დედა ბოძი. 100 წლის არის კი, ჩვენ ამას არ შევხებივართ, იმიტომ რომ საქართველოსში როდესაც ქალები თხოვდებოდნენ 6 თვე მშობლების სახლში არ მიდიოდნენ და თუ რაიმე პრობლემა ჰქონდათ, მოდიოდნენ და როგორც დედას მოუყვებოდნენ, ასე საუბრობდნენ დედა ბოძთან. ესე იგი, ახალი მოტოციკლეტი მინდა, სახლი მინდა, კარგი და ფული მინდა მქონდეს და ყველა ჯამსადაც იყოს. და აქ არის ძალიან ნაცნობი მხატვრების შესრულებული ნამუშევრები. ზოგიერთი. და ეს მოაგროვეთ ჩუკეს შეიძინე თუ იყო არსებული. არა, მე დავშუბიდან ვაგროვდი ჩიკენკებს. ჩვენ დღეს რა ხორცს ხმარობთ? ხორცი მუხრანიდან მოგვაქვს. ხო, ხორცი რა თქმა უნდა მუხრანიდან. ძროხის და ღორის ხორცი. ანუ როგორც ხინკალებულია ჩეულებრივად, ამას უბრალოდ დავუმატებთ დიდი რაოდენობით წყალს, ცირა, წიწაკა, პილპილი, მარილი. ეს ამწვანილებია, მაინტერესებს მაყურებელს. ოხრახუში და ნიახური. ამას ხარუშებია ხინკალში, მაგრამ ნიანს მაინც ყოველთვის უხდება კამამ. დაბლენდერებული წვანილი ხორცთან ერთად. წვანილი კიდე ემატება წვანილს, რომ დაამატებს. მართლა ხინკლის სუნი არ. ეს საჩემო არ არის, მე დააპატარა ვარ ამისთვის. პირდაპირ უნდა ჩაასხათ. ვაჰ! ყველაზე საფრთხე და ყველაზე რთული საქმე დამაბარეს. ამას კიდე რამე უნდა? აი უნდა არაჟანი და უნდა საწუხი. აი როგორი ლამაზია, ნახეთ და განსხვავებული. ქართული ტრადიციული შქერული ნინო თხოვთ დავიწყოთ. მოხარშავ და შემდეგ წვავ. კარაქში ხანდახან აშავებს და წვავს. ამიტომ ცოტა ზეთი აუცილებელია. შქერული საერთოდ რძეში კეთდება მხოლოდ. ჩვენ ვამატებთ ნაღებს და არაჟანს. სუნელი რაღაცა არაფერს არ უშვებს. ნიორს და პილპილს. ესე იგი, მთელი საიდუმლოები გამოუტყუე ქალბატონ ნინოს და საერთოდ ყველა კერძის გემო დამოკიდებულია პროდუქტების ხარისხზე. ბებია ჩემი აკეთებდა რაღაცად რაღაცა კერძს. დედა ჩემი იგივენაა, მაგრამ ხელზე არის და დამოკიდებული კიდე რატომღაც რა. არის ეს აურა, ენერგია. რა თქმა უნდა, ჩვენი წინაპრები ღვინოს რომ წურავდნენ, მღეროდნენ. ეს კერძი უკვე მზადდება.
გადავიდე შემდეგ კერძზე, რომელიც არის ძალიან საინტერესო კერძი, ავსტრიული, ტრადიციული შტრუდელი. სომს უნდა განსაკუთრებული დამუშავება, არ აბრტყელებენ, სომს ხელით წელავენ. ასე ამბობენ ავსტრიელები, რომ როდესაც ჩვენ ვაწვევით საბრტყელებელით, ამ დროს ამბობენ, რომ ეს პროდუქტები მჭიდროდ ჯდებიან ერთმანეთში, ვიდრე ხელით გაწელენში, როდესაც პირიქით ეს პროდუქტები ერთმანეთს თითქოს შორდება და უფრო არომატული გამოდის. ეთში არის დასვენებული რომ გავწეროთ. ჟავე ვაშლი, ქიშმიში ვაშლი და დარჩინი უნდა აურიოთ ერთმანეთში. აა, ერთმანეთში ირევა. აი, ბოლო ბლიკი ქვია ამას მხატვრობაში. Мне очень интересно, откуда вы? Мы из Украины. А, очень приятно. Мне тоже. Заказывали что-нибудь фирменное блюдо? Нет, еще нет. А что вы едите? Мы едим харчо. Вы на похмелье, если... Нет. Если не секрет. Нет, просто захотелось супа, не ели. Вкусно? Очень. Очень, очень красиво. Вы согласны со мной? Да. კალბატონ ნინოც მოვიდა ჩემი ეგრეთ წოდებული სუპჩიკით. ანუ წვნიანი სინკალი. ძალიან დიდი მადლობა. ხინკალისგან ნამდვილად განსხვავდება. უბრალოდ ფორმა აქვს ესე ხინკალი და არაფერს არ აკლინებს ხინკალს პირიქით. ეს უფრო ალბათ ხინკლის რეკლამაა. როგორც მითხრეს, ეს უნდა ამოუჭრა ჯერ და შიგნით უნდა მოათავსო არაჟანი. რევოლუცია ხინკლის რა. აუ, უკვე ესეც მოვიდა. უფუ. ცხელი. ნახოთ აბა ერთი როგორი соусით მოგემზადეთ განსხვავებული, შქმერული. ბებია ჩემი საკეთებდა, მაგრამ ეს არის ნამდვილად განსხვავებული. დესერტიც მოვიდა. ეს არის ხომ? ეს არის კი. რა სამარმარდენია? თუ ერთ აღწერ ნამდვილად, მაგრამ ენაზე შეიტყობ თუ რა გემოები აქვს. ბევრი გემოები აქვს. წვნიანი, შქმერული და არაფერმა ამას ხელი არ შეუშალა. აი ძალიან უხდება ეს პირველი, მეორე და ესეთი ერთმანეთს. დიდი მადლობა ახაურობას, მე წავედი თბილისში ახალი სიუჟეტის მოსამზადებლად. უყურეთ რუბრიკას რა გაქვს საფირმო. Thank you.